Magra, ghibe, rezultați mi-e nevnit. Și am văzut loc geometriul la davetuala, radistoli, F mi-o red, plus F mi-o tredi, plus F mi-o redi. Dacă o țin de sub gelovarisa, avem o intervali, roblis, sigzi, aris, F. Avem o intervali, de intervali, că da, hatul în care s-ar mori, nu sunt sigzi, aris, F. Ca o șuazet, este națiunii treba F mi-o redi. Și am de chidem, dar ce nili națiunii ca o șuazet, va cine zic treba F mi-o tredi, dar chidem, dar ce nili națiunii ca o șuazet, zic treba F mi-o redi. Acrana din dar ce vezi ei, erti meruedi, dar ce n-ați mă uda, de este niște au zis-o, erti meurez, plus erti meotredi, plus erti meruedi, este ar zis, tel intervas, camuclebuli, dar ce din natili, este erti camuclebuli, este erti meruedi, este creva, șmidi meruedi. Amito, a rezultat, a cât formula mă, mă uța, șmidi meruedi. Este la erti asta de gip, e foapte. Chide verti teoriilor, dar pe matemina, geamii știți, aia geamii mă, certi ore, plus certi mei, otrăzi, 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 plus ai, acru, chide gaupo, da, e certi mei, otrăzi, plus certi mei, chide ro, dau amato, ac dar ce bă, erti mei, otrăzi, plus certi mei, e i creba, tel er, da, mă, clăbul, e certi mei, otrăzi, plus certi mei, i creba, tu, mei, otrăzi, plus certi mei, Kide rogava gdor la se ikreba 31 32 da ase shemdeg. Ekhla modi tva da imebi da usasrulobis tslebavni miwinde da intuitsva chepedo da ari usasruloba. Asro vagdelo usasrulola usasrulo rasmiyede. Ert meore damadebuli 1 meot 4 damadebuli 1 meot 1 meot 16 di priu da ase shemdeg usasrulo roma. Ai Doria, eu mă acolo de bine, nelela, ce tel interval s-a rugat. Ide ver tel mamă, ez șua de rugă, da o mă doi smete, ce mă te di, kide dar ce ide șua de gampo, da o mă doi smete, da o mă doi smete, ce mă te gerti s-a mă doi smete, da asta și mă te, tel interval s-a mă ucura, tel interval e cu erti stoli, ez nici la sunt ce, geometriul la intuiții urat, mi-o edice, ce formulam de, ai usasul o geami, și am uitat aici dacă îți zice usasul o bas, usasul o geami, turme, stori, copita, entis. Ai ce? Ideea că la usasul o bari, zalia în tuli, cineva, atât de ca și zalia din sensari, o și-am usul usasul o bas, am uitat o mechide ghirce, în geometriul în bagalitim, Ramben Gerbe, Daniel Minot, Pentris, da, șerhetul, ai raton, intuițiul, raton, guaxa, a sedit toloba. Guax plus usasul, va mater, raton, mi-e vedepte, imitorul, intervalii, erti sigur, dis intervalii, de ele la muițiul ăla. Ce îmi dau să fie, tăbi? Erti la suite, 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 matematica și usasul lui Vicer, cu toate din Uzar Mazari Navigi. Uzar Mazari Navigi. Este usasul lui Ma, este arat, este arat, cu toate din procesi romelii, asta cam de ba. Este arat, ce de iatri roma. Ai altul să zice, usasul lui Duceaua tare, usasul lui Sizus din Miuva, cu de mi de via. Din quelle intervalii, clianat, am înțunaus, s-a scris interos. Odi asta, dacă am și nevit, scoata aia se diamuțana, am boben, am gerat, am jamat, am jamat, de damița de dacul, unde ni-a dat mie în scoro, le-am desat o desme, un scobria, da, cu pe care dat un ilia. Tot aia se țară, s-a celor toată. Dau gerebele intuiții la țolă, dau gerebele închițeva, este-ți impactana dacă au și nebunii rog, randena de strafat izr de ba geometriului progresia, a, n-am și-am zis-o și randena de strafat izr de ba geometriului progresia, ce-am zis rog, Adamie, nu ce zis, intuiția zogă de Adamie s-a acum, Adamie, psihologia și ardeși, este?
და პრინციპა არის ასე თუ აი დღეს რამდენი ადამიანი ცხოვრობს მოსახლეობის დაუცველობის ეს იქნება დაახლოებით იმ ადამიანების რაოდენობის ტოლი რომელსაც ოდესმე უცხოვრია და დღემდე დღეს გარდაცვლილი არიან უკვე ვინც ერთ საუკუნის წინ ცხოვრობდნენ ორი საუკუნის წინ ფიზხანაშვილი ცხოვრობდნენ და ასე შემდეგ დაახლოებით რა თქმა უნდა ზუსტად არ არის დაუცველია ამ გამოთვლებში თვლიან რომ დედამიწის მოსახლეობა ყოველ თაობაში ორმაგდება თაობას დავარქვა დაახლოებით 50 წელი, რაც ისტორიულად მიახლოებით დასტურდება. მაშინ რა გამოდის? დღეს დაუშვა დღეს რაღაც რაოდენობა ადამიანების ცხოვრობს ხო დედამიწაზე. დავარქვა ერთი, რაღაც ერთი, ერთიანად წარმოიდგინეთ ერთეულად. მაშინ წინა თაობაში იქნებოდა წინა თაობაში იქნებოდა დღევანდელი მოსახლეობის ნახევარი. თუ დაუშვებთ რომ ყოველ თაობაში ორმაგდება. იმის წინაში იქნება წინის ნახევარი, ეს იგი მეორედი. კიდევ წინაში იქნება მერვედი და ასე შემდეგ. უკან წავიდეთ დროში. იქნება მე-16-ი, 22-ი და ასე შემდეგ. და ესე იგი ყველა გარდაცვლილ ადამიანთა რაოდენობა ეს იქნება წინა თაობას 1/2-ს დამატებული წინის წინა თაობა 1/4-ი, კიდე იმის წინა თაობა 1/4-ი და ასე შემდეგ უსასრულოდ რომ წავიდეთ ისტორიაში უკან. და ჩვენ აი აქ ვაჩვენებთ რომ ეს ჯამი არის ერთი. ანუ მთელი ეს ჯამი ტოლი იქნება იმ რაოდენობისა, რაც დღეს დედამიწაზე ადამიანებს ცხოვრობენ. მოდით ბოლო კომენტარები, რატომ ქვია არითმეტიკული და გეომეტრიული პროგრესია? თუ გვაქვს არითმეტიკული პროგრესია, რომ მოვიღოთ ნებისმიერი წევრი 11 მაგალითად, მარჯვნივ არის წევრი, რომელიც მასზე 15-ია, სამაგიეროდ მარცხნივ არის წევრი, რომელიც 5-ით ნაკლებია. ამიტომ 11 არის ორი მეზობლის საშუალო არითმეტიკული. ამერიკული რაღაცა თოა, ხო გადავა. აუ არ შეარჩინეთ. ამის შემდეგ ორჯერ მეტი ინტერვიუ და მარჯვნივ მარცხნივი ორჯერ ნაკლები. ამიტომ 12-ის კვადრატი ეს არის მეზობლების ნამრავლი, ანუ 12 უდრის ფესვი მეზობლების ნამრავლისა. ანუ კვადრატული წევრი ეს არის ერთი ნებისმიერი წევრი ეს არის ორი მეზობლის საშუალო გეომეტრიული. აქედან მოდის სიტყვა გეომეტრიული პროგრესია და არითმეტიკული პროგრესია. თქვენ თუ კითხავთ, რატომ ქვია თვითონ ავტონომას გეომეტრიული ანუ აი ამ გამოსახულებას გეომეტრიული საშუალო, იმიტომ რომ ასეთი გამოსახულებები საკმაოდ ჩიოდება გეომეტრიაში. კარგი, დღევანდელი ლექცია დასრულებულია. თუ იმეს კითხვა აქვს, შეიძლება მოვიდეს ჩემთან და დავისვათ კითხვები ერთ-ერთ და დაგავშვათ.